საღამო მშვიდობის მზათა ვარ თქვენი დღევანდელი კითხვებისთვის. კახა კეკელიას შეკითხვა არის შემოსული. ახლა ხან მონაწილეობდით რამდენიმე საერთაშორისო კონფერენციაში. ფორუმებზე თქვენ ახსენეთ მედიისა და სამოქალაქო სექტორის წინააღმდეგ რეპრესიები და რომ ეს პროცესები რუსული სპეცოპერაცია საქართველოში. რა რეაქციები მოჰყვა ამ თქვენს მკაცრ შეფასებებს ევროპელი უფლებადამცველების მხრიდან? ჯერ ერთი მეს არ მithქვამს ამ ფორმით, მაგრამ არა უშავს სპეცოპერაცია მე დავარქვი თავის დროზე არჩევნებს და არჩევნების გაყალბებას, რომელიც მართლა ისეთი ტექნოლოგიებით მოხდა, რომელიც მხოლოდ ერთ ადგილას იგეგმება. მაგრამ ვისაუბრე ამ ფორუმებზე სხვადასხვა ადგილას, სადაც ახლა ვიყავი, ერთის მხრივ მართალი არის ამ რეპრესიებზე, რომელიც ეხება ყველას პრაქტიკულად, ვინც ჯერ არ არის შეგუებული ამ ოცნების რეჟიმს და ვინც ჯერ კიდევ თავის პროტესტს ან ტროტუარზე, ან წერით ჟურნალისტები, ან სხვადასხვა ფორმით აჟღერებს, იმათ ეხება ეს რეპრესიები და ზოგადად მე ამ ფორუმებზე ჩემი მიზანი არის ერთის მხრივ რომ წარვადგინო ქვეყანა, რომ არ დაგვივიწყონ, იმიტომ ძალიან ხშირად ასეთ სიტუაციებში ტენდენცია შეიძლება იყოს ის, რომ რადგანაც არ არის აქ არანაირი აფეთქება, ვთქვათ, ხალხის და ეს უფრო ჩუმ რეჟიმში გადასულია, ამიტომ შეიძლება ჩათვალონ, რომ ამ დროს არაფერი არ შეიძლება ამ ქვეყნისთვის და ცოტა მივიწყებას მიეცეს. ეს არის ერთ-ერთი საფრთხე, რაზედაც ჩვენ უნდა რეაგირება მოვახდინოთ, მე რომ ვამბობ მხოლოდ ჩემ თავზე არა, ყველა ვისაც აქვს საშუალება, რომ ამ ქვეყნის რეალური დღევანდელი ძალიან დიდი პრობლემები და ძალიან დიდი დღეს რუსეთის მართლაც გავლენა ამ ქვეყანაზე, რომელიც ხორციელდება სხვადასხვა კანონებით, დაწყებული ყველას ახსოვს რუსული კანონი უცხოეთში, ყველა მესიცის, მაგრამ არ იცის და არ იციან, რომ მაგალითად ჩვენი განათლების რეფორმის, ეგრეთ წოდებული რეფორმის კანონი ასევე არის პირდაპირ გადმოწერილი რუსული კანონიდან. იმისთვის, რომ კონტროლი დაწესდეს უნივერსიტეტებზე და სტუდენტებზე და თუნდაც სახელმძღვანელოებზე. ყველაფერი, რაც ეხება ჩვენი დღევანდელ ვითარებას, ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ მიტანილი იყოს, სწორედ მიტანილი იყოს, სწორედ გაგებული და ეს დაგვეხმარება არა მხოლოდ ჩვენ, ეხმარება ასევე იმ ქვეყნებს, რომელიც შეიძლება აღმოჩნდნენ იმავე ქვეყანაში და ამდენადაც ძალიან აინტერესებთ და მე ვიტყოდი, რომ შეიძლება რომ ის მობილიზაცია ჩვენი პარტნიორების, რომელიც ჩვენ სირგვილივ ნაკლებად ხდება, მაგრამ რაც მოხდა რუმინეთის შემთხვევაში, უნგრეთის შემთხვევაში და ამ დღეებში სომხეთის შემთხვევაში, სწორედ შედეგი არის ერთ-ერთი იმისი, რომ ჩვენგან, ჩვენი მაგალითიდან ჩვენმა პარტნიორებმა გაიგეს სად არის საფრთხე და რომ ამ საფრთხეს უნდა დაუდგე წინ ადრე, უფრო ვიდრე გვიან. და ეს არის ძალიან ყველაზე მთავარი ალბათ გაკვეთილი ამ ყველაფრის, რომ არ შეიძლება რომ მიუშვა, იმიტომ რომ მიშვებული მერე ბევრად უფრო რთული არის ამ პროცესების გაჩერება. და მე უნდა ვთქვა ისიც, რომ ჩვენი პარტნიორები ამითი არიან ძალიან დაინტერესებული, მათი რეაგირება, სწორედ ის ჩემი დაჯილდოებები, ჩემი დაჯილდობა კი არ არის რეალურად, ეს არის ნიშანი, რომ ჩვენ არ გვავიწყდება ის ადამიანები, რომლებიც დღეს ციხეში არიან, ის ადამიანები, რომელსაც არ აქვთ საშუალება და უფლება, რომ გააგრძელონ თავიანთი მოღვაწეობა, თავიანთი პროტესტი. ეს არის აღიარება იმისი, რომ რაც ხდება, როცა ტროტუარზე მდგომი ადამიანი დაიჭირეს, თუნდაც უნივერსიტეტიდან გამოიყვანეს. ეს ყველაფერი არის, მე ვთვლი, ჩემი პასუხისგებლობა, რომ მივიტანო ყველა იმ ადგილამდე, სადაც მოგვისმენენ. ამ თემის გაგრძელება, ნაირე კოხრეიძის შეკითხვა, თქვენს ჯილდოებზე, უყურთ ცოტა სხვა რაკურსით, თქვენ მიიღეთ ჯილდო
Freedom House-ისგან პრემია, უпростоრად ასევე მაია სანდუმ უმაღლესი ორდენით დაგაჯილდოვათ. ეს მოვლენები თითქოს ისე აეწყო, რომ არის პასუხი მართველი გუნდის თქვენს მიმართ კრიტიკაზე და ცინიზმზე. და თქვენ როგორ ფიქრობთ, რა გზავნილია ეს ჯილდოები ევროპელი და დასავლელი ლიდერების მხრიდან საქართველოს ამჟამინდელი ხელისუფლების მიმართ? არ მგონია რომ ეს იყოს ჩემი კონკრეტული პირადი დაცვის ფორმა, ჯერთი არ მჭირდება. მე მგონი რომ ეს სხვა ნიშანი არის და იმაში გეთანხმებით რომ ეს არის ნიშანი გზავნილი ამ ხელისუფლებისკენ, სწორედ იმისი რომ ეს ჯილდო ნიშნავს დაჯილდოება იმ საზოგადოების, იმ პროტესტის ძალის, რომელიც ამ ქვეყანაში არსებობს, რომელიც მიმართ ჩვენი პარტნიორები და მით უმეტეს როცა ჩვენ ვლაპარაკობთ ასეთ საზოგადოებებზე, რომელიც არ არიან მთავრობები, ასე მათი როცა არიციან რა ფორმით დაეხმარონ დღეს საქართველოს საზოგადოებას, ეს არის სიმბოლური, ასე ვთქვათ, აღიარება, დახმარება და მე ასე მივიღე. არა როგორც პერსონალური, არამედ ეს არის ჯილდო, რომელიც ყველას ეკუთვნის, ყველა იმ ადამიანს, რომელიც დღეს ჯერ კიდევ ციხეში არის და ყველა იმ ადამიანს და ესეც მნიშვნელოვანი არის, რომელიც დღეს ჯერ კიდევ ამდენი დღის შემდეგ დგას ყველაფრის მიუხედავად და ყველა რეპრესიების მიუხედავად დგას და არის ერთგული ამ პროტესტის. ბევრი ამბობს რომ აი რა, მერე რა, ამას რა მოყვა და რა მოყვება. ძალიან მნიშვნელოვანი არის. მაშინ იმარჯვებს ამ ტიპის რეჟიმი, როცა პიროვნებები აღარ აპროტესტებენ, როცა აღარ დგანან და როცა ბოლომდე არ დგანან. და ამიტომ მათი წვლილი არის უდიდესი და ამ წვლილის აღიარება არის ამ ჯილდოებში. წინა კითხვის გაგრძელება გარკვეულწილად ტიკტოკზე შემოვიდა კითხვა. ქალბატონო სალომე, ოცნების დეპუტატი მარიამ ლაშხი პირდაპირ ამბობს, რუსეთს სულ რაღაც 5-7 დღე სჭირდება საქართველოში შემოსასვლელად და ჩვენ სრულად დასამარცხებლადო. როცა მართველი გუნდი საკუთარი ქვეყნის თავდაცვის უნარიანობას ასე საჯაროდ აკნინებს და ხალხს 5 დღიანი კაპიტულაციით აშინებს, ეს თავად ხელისუფლების მხრიდან ოკუპანტის წინაშე წინასწარ თეთრი დროშის აფრიალება არ არისო? ეს არის წინასწარ დაწოლა. ასე ქვია ამას და ძალიან წარმოუდგენელი არის, ანუ ძალიან სულელი უნდა იყოს ადამიანი, რომ ასეთი განცხადება გააკეთოს, არ შეიძლება ამ ფორმით ილაპარაკოს შენ ქვეყანაზე და მის უსაფრთხოებაზე, არსად არ გამიგია მე არსეთ ქვეყანაში, თუნდაც ჩვენზე შეიძლება უფრო ცუდ დღეში და შენ თუ ასე ფიქრობ, შენ ხელისუფლების წარმომადგენელი და ხელისუფლება თუ ასე მე მგონი რომ თუ ამას ლაპარაკობს, ეს არის იმისი გადათარგმნა, რაც ისმის სწორედ იმ სახელისუფლო წრეებში. თუ ასე ფიქრობს ეს რეჟიმი, მაშინ აუცილებლად ვალდებული არის თავის ხალხის წინაშე, რომ მაქსიმალურად ყველა ღონე მოიძიოს იმისთვის, რომ გამოასწოროს ეს ძალიან მძიმე სურათი. და ეს მძიმე სურათი როგორ სწორდება? მხოლოდ და მხოლოდ ჩვენი პარტნიორების მხარდაჭერით. ვინ გვეხმარება პირველი დღიდან იმისთვის, რომ ჩვენი თავდაცვის უნარიანობა გაიზარდოს, ჩვენი პარტნიორები, ამერიკელები, ნატოს პარტნიორები, იმათი ორმხრივი დახმარება ჩვენი ევროპული პარტნიორების, ამითი ვართ და ამითი იზრდებოდა აქამდე სწორედ ჩვენი თავდაცვის უნარიანობა. და ასე ამის გამოცხადება და ამავე დროს სხვა მე მგონი მის განცხადებაში კიდევ ერთხელ ის ბრალდებები, რომ ჩვენი ევროპელი თუ ამერიკელი პარტნიორები გვაიძულებდნენ, რომ მეორე ფრონტი გაგვეხსნა, ეს უკვე ჯერ ერთი არავის აღარ ჯერა. თუ ამან იმუშავა ცოტა ხანი რაღაც პერიოდში ერთი არის, მაგრამ დღეს ტოტალურად აბსურდად არის მიჩნეული და შენ რეჟიმი, მთავრობა და მით უმეტეს როცა აცხადებს, რომ შემი ეკონომიკა ისე ყვავის და დუხს და გადადუხს, შენ ვალდებული ხარ, რომ ყველაფერი გააკეთო იმისთვის, რომ შენი თავდაცვის ძალები გაზარდო, გააძლიერო და არა დააკდინო შენ ასეთი განცხადებებით და სრულ დეპრესიაში ჩააგდო.
ბარბარა კიკნაველიძის შეკითხვა სწორედ საქართველოს ამერიკის ურთიერთობებთან დაკავშირებით და კითხულობს ბოლო პერიოდის მოვლენებიდან გამომდინარე რუბიოს და კობახიძის ურთიერთგამომრიცხავი განცხადებების შემდეგ თქვენ რას ფიქრობთ, როგორ განვითარდება მოვლენები? როგორ განვითარდება, როგორც შეიძლება რომ განვითარდეს ასეთი პატარა ქვეყნის მაინც და მისი ძალიან ძლიერი პარტნიორის შორის, რომელმაც 30 წელია ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ ეს ქვეყანა ფეხზე დამდგარიყო. მე ეხლა ვილაპარაკე თავდაცვის საკითხებზე და რამდენად ამერიკა და ნატომ ერთად დაგვეხმარეს ამ კუთხით და თუ რაც ვართ, ის ვართ, იმიტომ რომ ესე ამათმა ხელი გამოგვიწვიეს და ჩვენი ჯარისკაცები, ოფიცრები წაიყვანეს და ასე შემდეგ. იგივე ითქმის სხვა კიდევ შეიძლება არანაკლებად მნიშვნელოვან სფეროებზე, როგორც არის ჯანდაცვა, როგორც არის განათლება. ამ დარგშიდაც ამერიკა თუ არა, ჩვენი ჯანდაცვა იქნებოდა, არ ვიცი, დღესაც ძალიან გვიჭირს ბევრი მიმართულებით, მაგრამ ყველაფერი ის რაც გაკეთდა, რომ დაძლეული ყოფილიყო ეპიდემიური შიდსი და ის დაავადებები, რომელიც ჩვენთვის ძალიან მძიმე იყო და ეს ყველაფერი მოხდა ისე, რომ ჩვენ არაფერი არ დაგვიჯდა, ამაზეც არ არის მადლიერება და ჩვენ კიდევ უყურებთ ამერიკელებს და კიდევ გვაქვს კობახიძესი არ იყოს ის შესაძლებლობა სადღაც მოიპოვოს, რომ უპასუხოს კიდე რუბიოს და უთხრას, რომ შენიტყუები და მე ვარ მართალი. ამ პირობებში თან ლაპარაკობენ რაღაცა აღდგენაზე, მაგრამ რეალურად ის აღდგენა, რაზედაც ლაპარაკობენ დალაგება თუ რაც არ უნდა სიტყვები იხმარონ, არ ჩანს ამათგან არანაირი ნაბიჯი, არაფერს აღარ ვიტყვი ევროკავშირთან, რომელმაც თვითონ აქეთკენ გამოაგზავნა გზავნილი, რომ თუ რამე გსურთო, რამოდენიმე რამე არის თქვენი მხრიდან გასაკეთებელიო და პირველი რომ ჩვენს მიმართო რეტორიკა შეცვალოთ, რაც ყველაზე ადვილი არის, ხო? არაფერს არ ითხოვს, არაფერი არ ჯდება, ერთადერთს ითხოვს ზრდილობას. როგორც ჩანს, ეს ზრდილობა მათ არ გააჩნიათ და იგივე ხდება ამერიკასთან. ამერიკაც არაფერს არ გთხოვს, ამერიკას ცხადია აქვს ამ რეგიონის მიმართ ინტერესი, მით უმეტეს რომ დღეს აქვს ინტერესი აზერბაიჯანის და სომხეთის მიმართ და როგორც რეგიონს უყურებს ამ რეგიონს და ალბათ უნდა რომ ამ რეგიონში იყოს სტაბილურობა და იყოს ეს რეგიონი განვითარებული, მაგრამ ამ შემთხვევაში თუ აინტერესებს ამერიკას სწორედ ის აინტერესებს, რომ სტაბილური იყოს, რომ ეს არ იყოს რაღაცა კორუფციის ბუდე, რომ ეს არ იყოს ადგილი, სადაც გავლენა უფრო მეტი არის რუსეთის, ირანის და ჩინეთის, ვიდრე თავისი. ამიტომ ამ ყველაფერს უნდა გაითვალისწინოთ, თუ რეალურად გინდა მათთან ურთიერთობების აღდგენა, მაგრამ რეალურად ხო კარგად ვიცით, რომ ამ რეჟიმს არაფერი არ უნდა ხელის ჩამორთმევა იქა-აქა, იმისთვის რომ თავის საზოგადოებას უთხრას, რომ მე აღარ ვარ იზოლაციაში, მე შემიძლია იქა-აქა, ეხლაც რაღაცა პარლამენტის კომიტეტი, რომელი კომიტეტი და ვინ არიან მაინტერესებს დადიან სადღაც 1-2 ქვეყანაში, სადაც ბოლოს და ბოლოს მიაღწიეს იმას, რომ მიიწვიონ, მაგრამ ეს ყველაფერი არაფერს არ წარმოადგენს და ეს არის ამ რეჟიმის წარმოდგენა რაღაცა ნორმალიზაციის, რომ ეს ნორმალიზაცია მოხდეს ისე, რომ არც არაფერი სთხოვონ, არც არაფერი დათმონ. იმიტომ რომ იციან, რომ ის რაც აინტერესებთ ამერიკელებს, ან ის რაც აინტერესებთ ევროპელებს, ეს რუსეთისთვის მიუღებელია და მთავარი მამა იქ არის. ირაკლი კობახიძე გვეუბნება, რომ მოლდოვამ ირაკლი კობახიძე მწერს? არა. კითხვა. ირაკლი კობახიძე გვეუბნება, რომ მოლდოვამ ევროკავშირში შესვლით სუვერენიტეტი დათმო. თუმცა რეალურად მოლდოვა მილიარდებს იღებს ხალხის დასახმარებლად. ჩვენ კი აქეთ დაგვიყინეს ყველაფერი. ქვეყანა რუსეთის ანაბარ ერჩება და შიგნით ხალხს ტროტუარზე დგომისთვის აპატიმრებენ.
თქვენ როგორ ფიქრობთ, რა უფრო დიდი საფრთხეა ჩვენი სუვერენიტეტისთვის, ევროპაში პარტნიორად ყოფნა თუ ის, რასაც დღეს ოცნება ქვეყანას უკეთ? ეს თემა, რომ ევროპაში შესვლა ნიშნავს სუვერენიტეტის დათმობას, ეს არის რუსული თემა, რუსული პროპაგანდის ძველი თემა, რომელიც ვრცელდება არა მხოლოდ იმ ქვეყნებზე, რომლებიც ეხლა შედიან, ან ეხლა წარადგენენ თავიანთ კანდიდატურას, მაგრამ რომელიც ვრცელდებოდა დიდი ხნის მანძილზე თვით ევროპაში. რომ თქვენ არ გინდათ ევროპა, იმიტომ რომ ეს ევროპა თქვენ სუვერენიტეტს, ხო რუსეთი ხო ვიცით, რომ არის ის ქვეყანა სოფლიოში ალბათ, რომელიც ყველაზე უფრო იცავს თავის მეზობლების ამ სხვა ქვეყნების სუვერენიტეტს. ამიტომ იმათმა იციან. რომან ხახალაშვილის შეკითხვაა, მოლდოვა და უკრაინა ევროინტეგრაციის მოლაპარაკებები უკვე დაიწყეს. რამდენადაც ეს ძალიან სასიხარულოა უკრაინის და მოლდოვის პროგრესი ჩვენთვის. იმდენად გულდასაწყვეტია, რომ საქართველოს დარჩა ამ ყველაფერი პროცესების მიღმა. როდის მოგვეცემა ჩვენ კიდევ ასეთი შანსი? როდესაც ჩვენ განთავისუფლდებით ამათგან, ამ რეჟიმისგან, როცა დაუბრუნდებით ჩვენ გზას, როცა გავაგებინებთ ჩვენ ევროპელ პარტნიორებს, რომ ჩვენ მზათა ვართ, რომ ხელახლა დავიწყოთ ის მოლაპარაკებები, ის შიდა მუშაობა, რეფორმები, რაც საჭირო არის იმისთვის, რომ ძალიან სწრაფად დაუბრუნდეთ ამ ევროპულ ინტეგრაციის გზას და ჩემი ერთ-ერთი მთავარი მიზანი ამ ვიზიტების დროს, როგორც იყო ადრე და მიგზალავდნენ, ეხლა ვეღარ მიგრძალავენ და ჩემი ერთ-ერთი მთავარი მიზანი არის სწორედ რომ ყოველთვის გავახსენოთ ჩვენ პარტნიორებს, რომ ჩვენ უთუოდ დაუბრუნდებით ამ გზას და თვითონაც უნდა იყვნენ მზად იმისთვის, რომ ძალიან სწრაფად გაგვიხსნან ისევე ის კარები, რომლებზედაც ამბობენ თვითონ, რომ ეს ღიად რჩება, ჩვენ არ დაგვიხურავს, მაგრამ თქვენ უნდა წამოხვიდეთ ამ გზაზე და ჩვენ წავალთ ამ გზაზე უთუოდ. ამაზე ორი აზრი არ არის. რაგული ნებიერიძის შეკითხვა არის, როგორ ფიქრობთ, რაში დასჭირდა ახლა ოცნებას მაინინგების თემის აწევა? რატომ არ ასაჯაროებენ ვინ დგას ამ ყველაფრის უკან ამდენი წლის განმავლობაში? რატომ დასჭირდათ? ჯერთ იმიტომ, რომ აქვთ ეს ტაქტიკა მუდმივი, რომ სხვადასხვა თემებით გადაიტანონ ყურადღება ერთი თემიდან მეორეზე, საზოგადოებისთვის ძალიან ძნელი ხდება, რომ რომელიმე საკითხზე კონცენტრაცია მოახდინოს და რომელიმე საკითხი კარგად შეისწავლოს და კარგად შეუტიოს, ვთქვათ, რეჟიმს ამ საკითხზე. ეს არის რაღაცა დამაბრუებელი და მე მგონი, რომ ერთის მხრივ ეს ეხება არა მხოლოდ პოლიტიკურ პარტიებს კი არა, ზოგადად მთლიანად საზოგადოებას. ყველა ის თემა, რომელიც შეიძლება აღელვდებდეს საზოგადოებას რაღაც მომენტში, იმას ამოწევენ ერთ მომენტში, მერე ჩაწევენ, მერე სხვას ამოწევენ და ვართ ამ ტრავოლტას მდგომარეობაში. სხვა არის ის, რომ ასევე უნდათ, რომ რადგანაც იციან, რომ ეს თემა ძალიან გავრცელებულია და ყველა მიცის, რომ თუნდაც დენის ფასის მომატება და ძალიან ძვირი ელექტროდენია, რაც არის საქართველოში, დიდად დაკავშირებული არის სწორედ ამ მაინინგთან და რეალურად მოსახლეობა იხდის იმას, რომ უფასოთა აქვთ ეს ძალიან მომგებიანი ბიზნესი. ამიტომ ვითომც, როგორც კორუფციასთან ბრძოლა არის ვითომც, აქაც არის ვითომც მოწესრიგება ამ საკითხის, მაგრამ რეალურად მთავარი ვინც არის მფლობელი ამ მაინინგების და ვინც არის ბიძინა ივანიშვილი, ყველამ ასევე ვიცით, მაგრამ მას ეს ყველაფერი არ ეხება. ასე რომ რამოდენიმეს პატარ-პატარას მოსპობენ, მოხსნიან ამ სივრციდან და დაიტოვებენ მთავარ ამ მაინინგს, ვითომც მოაწესრიგეს ეს საკითხი და ვითომც აღარ არის ის პრობლემა, რომ მაინინგის გამო ჩვენ ძალიან ძვირად ვიღებთ ელექტროენერგიას.
გურამ გურეშიძის შეკითხვა, რატომ არ განიხილება, აინტერესებს მას, კობახიძის პოლიტიკური პასუხისმგებლობისა და საერთოდაც გადადგომის საკითხი თანამდებობიდან, როცა ამ მასშტაბის კორუფციაა ელიტებში და უფრო ზემოთ მმართველობაში. ძნელი დასაჯერებელია ხალხისთვის, რომ კობახიძეს არ სცოდნია კორუფციის ეს მასშტაბები, რაც დღეს ქვეყანაში მის ხვირწილ ხდება. კობახიძე კი არა, მთელი მთავრობა, მთელი პარლამენტი უნდა 1000-ჯერ გადამდგარიყო ამ სიტუაციაში, იმიტომ რომ ეს ყველას ეხება კორუფცია. თვითონ კობახიძე თუ არ ვცდები და კიდევ აღარ მახსოვს რომელი, თვითონ აღიარებენ, რომ რა პრობლემა არისო, პარლამენტარიო და ამავე დროს ბიზნესი აქვსო და ისაო. ანუ ის რომ აქ არის კონფლიქტ ინტერესი, რომელიც ნებისმიერ სხვა ნორმალურ ქვეყანაში არათუ გადადგომით თავდება, არამედ ისჯება, იმიტომ ეს არის პირდაპირ დარღვევა კანონის, ვითომც ძალიან იცავენ კანონებს და კონსტიტუციას. ეს არის პირველი დარღვევა, რომ შენ როცა ხარ საზოგადო მოღვაწე, როცა უკვე ხარ თანამდებობაზე არჩეული ან დანიშნული, შენ უკვე უნდა მოიხსნა ყველანაირი ბიზნეს ინტერესი. არ შეიძლება რომ ერთდროულად კანონებს წერდე და ამავე დროს შენ მქონდეს შენი ბიზნესი, რომელიც ამ კანონებით სწორედ არის მერე დაცული ან მას ეძლევა პრივილეგიები და ასე შემდეგ. ეს ტყუილა არ არსებობს. ეს არის ერთი, მაგრამ საერთოდ უნდა გადამდგარიყვნენ, იმიტომ რომ ამდენი მინისტრი, როცა უკვე ხან ციხეში არის, ხან გაქცეული, ხან რა მოსდის და რა, ესე იგი ეს მთავრობა მთლიანად არის გარყვნილი და დრო არის რომ მთლიანად გადადგეს. მაგრამ ისიც ვიცით რომ რო გადადგენ რა, რადგანაც მართვა იქ არ არის, მართველი არის კიდევ ერთხელ მამა. და ის ხომ ვერ გადადგება, ოფიციალური თანამდებობა არ გააჩნია და უკვე შვილებსაც ნიშნავს, ხან რეგიონში აგრძავნის და ხან სად. ძალიან უცნაურ, თითქმის კომიკურ სიტუაციაში ვართ, ეს რომ არ იყოს რეალურად ხალხისთვის და ოჯახებისთვის ტრაგიკული, იმიტომ ამის გამო ნაწილი ციხეშია, ნაწილი ფიქრობს იმაზე თუ როგორ წავიდე ამ ქვეყნიდან, იძულებული ვარ რომ წავიდე და ეძებს ამ გზებს. ეს არის ტრაგიკული და კომიკური არის მათი ყოფა, მაგრამ დროც მოვა, როცა ეს ყველაფერი შეიცვლება. TikTok-ზე გვიწერენ, ჩემი დიდი პატივისცემა ქალბატონო პრეზიდენტო. და კითხვა შემოვიდა, ეს ახალი სამინისტრო ტროლების მიერ თქვენ გვერდზე ამაზრდენ კომენტარებზეც ვრცელდება თუ მარტო ოცნების კრიტიკაზეო? არ ვიცით, ალბათ მხოლოდ ოცნების კრიტიკაზე არანაირი ის არ მაქვს იმედი, რომ ჩემ პოსტებზე პირველივე დღიდან და ყველა მხრიდან სხვათა შორის, არა მხოლოდ ოცნების მხრიდან, რომ ვიყოთ გულწრფელი, ვრცელდება ეს რაღაცა ლანძღვაგინება ყველა ფორმის და პრაქტიკულად მე მგონი უკვე ყველა ჩემი ოჯახის წევრი ბებია-ბაბუებით და დაწყებული ყველა გაილანძღა და ყველა ის. ასე რომ მე მაქვს ძალიან კარგი არქივი, ძალიან მომზადებული და ვაპირებ რომ როგორც კი დაიწყება და ეს შევა ეს ქმედებაში ეს კანონი, ვაპირებ რომ მეც გამოვიტანო ჩემი არქივი. მაგრამ არ მჯერა რომ რამე შედეგი ექნება, ეს მხოლოდ თქვენ გასახალისებლად. ქალბატონო სალომე, რომელ კუნძულზე გპირდება ვილას ევროპა? მე ვერ გავიგე კითხვა. რას გპირდებათ ევროპა? არა, რომელ კუნძულზე არ ვიცი და რას მპირდება, ესეც არ ვიცი. რომ მპირდებოდეს ის რაც მინდა, ანუ რაც არის საქართველოს შესვლა ევროკავშირში ეხლავე, ეს იქნებოდა ყველაზე დიდი საჩუქარი. სამწუხაროდ ეს დღეს შეუძლებელია და ამიტომ ვამბობ, რომ მე ჩემი როლი არის ის, რომ დავარწმუნო ისინი, რომ ეს საჩუქარი, რომელიც დღეს ვერა, ძალიან შორს არ გადადონდა, როგორც კი ჩვენ ვიქნებით მზად, თვითონაც იყვნენ მზად. გულნანა როთქიფანიძე, რას ფიქრობთ, რა მაიძულა ხელისუფლება ბავშვებისათვის მიეცათ წამლის ფული, რა ფაქტორებმა იმუშავა და თუ შეეძლოთ ამდენი რამის გაკეთება, რატომ დატანჯეს ეს ხალხი? იმიტომ რომ მათი როლი არის, რომ ხალხი დატანჯონ, ამისთვის არიან და ამას კარგად აკეთებენ.
მეორეს მხრივ, იმიტომ რომ ხალხმა ხმა მოიღო, სოლიდარობა აჩვენა, ძალა აჩვენა რეალურად. და ეს არის ის, რაც ვიცით ჩვენ და რასაც ვამბობთ სულ მუდამ, რომ ხალხი არის ეს უზარმაზარი ძალა, რომელიც ჯერ რაღაცნაირად გაჩერებულია, რომელიც ფეთქავს იქ-აქ, ამ შემთხვევაში ააფეთქა იმითი, რომ მილიონები, 2 მილიონი მოიპოვა ხალხისგან, რომელიც ვიცით რა დღეში არის ეს ხალხი. ეს ფული არ არის მოპოვებული იმ მილიონერებისგან, რომლებიც სხედან პარლამენტში, ან მთავრობაში, ეს ფული მოდის იმ ჩვეულებრივ ადამიანებისგან, რომელიც ერთის მხრივ დაჯარიმებულები არიან, მეორე მხრივ ამ ფასებს უმკლავდებიან, მაგრამ რა დაპირებები ხო იყო, რომ ფასების კონტროლი იქნება და კომისია და რაღაცები. ეს რეჟიმი მართავს ქვეყანას რაღაც კომისიებით და ჯგუფებით და იმებით, საიდანაც არაფერი არ გამოდის და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ამ შემთხვევაში და თუ არა ხალხის ძალა აქ არის, ამ შემთხვევაში ის ლაპარაკი ხან საპატრიარქოს კომისიაზე და ხან სამთავრობო რაღაცა ჯგუფზე არ ნიშნავს დროს მოგებას და რომ რეალურად იქნება მიღებული ეს გადაწყვეტილებები. და კიდევ ერთი რამე უნდა ვთქვა, რომ ეს 2 მილიონი, რაც მოგროვილი არის, მართლაც ყველასი ქველმოქმედება არის და არაფერი სხვა. ჩემის აზრით, ძალიან სკანდალური არის, თუ ის დაიბეგრება. ამაზე მიდის საუბარი, არ ვიცი რა იქნება და ეს იქნება არა მხოლოდ სირცხვილი. ეს იქნება ნამდვილი პროვოკაცია, რომ ამ ოჯახებს, ამ ბავშვებს წაართვა ის 400,000 ლარი, რაც არის ყველა თითო მოქალაქეს ჯიბიდან ამოღებული ძნელად და იმიტომ რომ უნდათ რომ დაამტკიცონ თავიანთი ღრმა სოლიდარობა ამ ოჯახებთან და ამ ბავშვების მიმართ. როგორ ფიქრობთ, ეს ფაქტი, რომ საზოგადოებამ იძულებით გამოგვიჯა მთავრობას ბავშვების სიცოცხლე, ხომ არ არის მთავარი იმედი იმისა, რომ ხალხი ასეთივე ერთობით შეძლებს ქვეყნის გადარჩენას იმ ტოტალური იზოლაციისა და კორუფციისგან, რაზეც ბოლო დღეები ვსაუბრობ? ეს არის ის სინამდვილე სიმართლე, რაც ჭეშმარიტება, რაც ჩვენ ვიცით, რომ ეს დიდი ერთობა ხალხის, საზოგადოების ყველასი ერთად ერთი მიზნით, იმისთვის, რომ გადაარჩინონ ეს ბავშვები, იმისთვის, რომ გადავარჩინოთ ქვეყანა და არ დაუთმოთ რუსეთს, არ დაუთმოთ დიქტატურას. ეს არის რეალური ძალა, რომელიც ამ ქვეყანაში არის, ამ ქვეყანაში დუხს, თუ რამე დუხს ეს ერთობა, რომელიც დღეს ვერ პოულობს თავის გამოხატულებას, როგორ გადაიქცეს რაღაც პოლიტიკურ ძალად, რომელიც უფრო ძლიერი იქნება კიდევ. მაგრამ ეს არსებობს და ეს არსად არ მიდის, არსად არ ქრება და პირიქით. პრაქტიკულად ყოველ ამ რეჟიმის გადაწყვეტილების მერე, რომლითაც ის ფიქრობს, რომ ჩვენ გვაბნევს და ღლის და დეპრესიისკენ მივყავართ, რეალურად ეს დუღილი მატულობს და ეს იქნება ხვალინდელი ჩვენი ხსნა. იაკობ ჯანგველაძე იყო არჩევნები შარშან, რომელიც ჩატარდა. ეს იყო თვითმმართველობის არჩევნები და რომელსაც გამოუცხადა ოპოზიციამ ბოიკოტი. თქვენც მათ ემხრობოდით. ახლა კი ვამბობთ, რომ არჩევნების იქით გზა არ ყოფილა. რომელი პოზიციაა სწორი თქვენი მხრიდან? მე ჯერთი მთელი ჩემი ცხოვრება ყოველთვის ვთვლიდი და ყოველთვის მონაწილეობდი ყველა არჩევნებში, რაც არ უნდა იყოს. და რაც ეხება ბოლო პერიოდს, ანუ ადგილობრივ არჩევნებს, იქ მე მქონდა ნათქვამი და იცით, რომ ძალიან ბევრი მოლაპარაკები მქონდა სხვადასხვა პარტიებთან და მათთან ჭიდილი და ყველანაირი თხოვნა, ხვეწნა იმისთვის, რომ ჩამჯდარიყვნენ ერთ წყობში და ერთად გადაეწყვიტათ, ეს უკვე 24 წელსაც იყო და აქაც მე ვთხოვდი ერთ რამეს, რომ ერთიანი პოზიცია რაც იქნება, ერთიანად წასვლა არჩევნებზე, ოღონდ საბრძოლო არჩევნებზე, არა ისეთი მიშვებული, რომ მე მგონი მოვიგებ და ადვილი იქნება ყველაფერი,
წამოყვებით, თუ იქნება ერთიანი ბოიკოტი, წამოყვებით. ვერც ერთი და ვერც მეორე ვერ ამოირჩიეს და ამიტომ დავრჩით ამ რაღაცა გაურკვეველ მდგომარეობაში. დღესეც ჩემი პოზიცია არის, რომ და ნამდვილად ეხლა შემდეგ არჩევნებზე, როდესაც არ უნდა იყოს, ახლო მომავალში თუ 2028 წელს, რომელიც უკვე არც ისე შორს აღარ ჟღერს, აუცილებელი არის, რომ იყოს ერთობა პირველ რიგში, სწორედ იმაზე, რაზედაც საუბრობდით, ესე იგი საზოგადოების. იმ ნაწილის საზოგადოების, რომელიც წარმოადგენს დიდ ძალას. და ამ ნაწილმა უნდა უთუოდ მიიღოს არჩევნებში მონაწილეობა ბრძოლით. ეს ვერ იქნება არჩევნები, სადაც პარტიები დაიწყებენ ერთმანეთის კონკურენციას. გასაგებია, რომ პოლიტიკური პარტიების არსი იმაში არის, რომ ყველას ჰქონდეს თავისი იდეოლოგია, თავისი პროგრამა და არჩევნებით შედიოდნენ ერთმანეთთან კონკურენციაში. ეს არის ნორმალური არჩევნები ნორმალურ ქვეყანაში, რასაც ჩვენს მოვესწრებით დარწმუნებული ვარ. მაგრამ პირველი არჩევნები სანამ ესენი არიან და სანამ ესენი ალბათ არ დათმობენ ყველაფერს იმას, რასაც თვლით ჩვენ როგორც აუცილებელი. მაშინ უნდა ვებრძოლოთ, უნდა გამოვგლიჯოთ ეს არჩევნები, უნდა დავიცვათ ხმები, ბრძოლით, ერთობით და შემართებით. როგორ უნდა ავიცილოთ არჩევნები გაყალბებისგანო გვეკითხებია? როგორ ეხლა ასე ვერ ჩამოვწერ იმას, მაგრამ როგორ არის, როგორც არ გავაკეთეთ 2024 წელს. არ უნდა წინასწარ გვჯეროდეს ადვილი გამარჯვების, არ უნდა რაღაცა დავიჯეროთ ჩვენი ძალის და უნდა ვიცოდეთ, რომ ყველაფერი იქნება საბრძოლველი, ყოველივე ხმა იქნება დასაცავი, ყოველივე უბანი იქნება დასაცავი. ჩვენ უნდა მოვიპოვოთ ძალიან დიდი მხარდაჭერა გარეთაც. ანუ ძალიან ბევრი რამე არის და ამის ახლა ჩამოწერა ამის დღეს აზრი არა აქვს, მაგრამ ეს არის ძალიან სერიოზული შრომა, მაგრამ ერთობლივი შრომა. ნუნუ ხინთიბიძე, გავრცელდა ინფორმაცია, რომ საქართველოს მთავრობა სოფლის მეურნეობის სამინისტრო აპირებს გაყიდოს სახელმწიფო საკუთრებაში არსებული ენოთეკა. ზოგიერთი ინფორმაციით თითქოს იგეგმება ნაწილი ღვინოების გაყიდვა. როგორ ფიქრობთ, ეს ეფექტური საშუალება იქნება ქართული ღვინის პოპულარიზაციისათვის, ან რატომ კეთდება ეს? ეს კეთდება იმ ერთი პრინციპით, რომელიც ყველაფერს მართავს ამ ქვეყანაში, ფული. ფული და ფული. ყველაზე ადვილი ფორმა ფულის მოპოვების ამ შემთხვევაში, ბევრი არის მაინინგი ესა, მაგრამ ესეც არის ძალიან მარტივი ფორმა, იმიტომ რომ რამდენი ბოთლი გაიყიდება, რამდენად გაიყიდება, როგორ გაიყიდება, რეალურად ეს არის დაშლა ამენოთეკის და ვიღაცები ამითი თავიანთ სარგებელს მოიპოვებენ. აქ არანაირი პოპულარიზაცია ქვეყნისთვის არ იქნება, პირიქით სირცხვილი არის და მე რაც ვნახე უცხოურ სტატიებიც დაიწერა და რეაქციები არის დაცინვა, იმიტომ არც ერთი სერიოზული ღვინის ქვეყანა თუ მას გააჩნია სახელმწიფო რეზერვი ენოტეკა, იმას არ გაყიდის ნაწილ-ნაწილთან იმისთვის, რომ ამითი რაღაც პოპულარიზაცია მოიპოვოს. ყველა მიცის, რომ პოპულარიზაცია მოიპოვება იმითი, რომ შენ პირიქით შენთან კონდეს ასეთი სერიოზული მუზეუმი, რომელიც აჩვენებს, რომ ჩვენ არა მხოლოდ ღვინის აკვანი ვართ, მაგრამ ამავე დროს ვართ ერთ-ერთი პირველი წარმოებელი, ანუ ჩვენ ვაწარმოებდით იმ დროს, როცა სხვა ღვინის ქვეყნებიც იწყებდნენ წარმოებას. ეს არის მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნის ისტორიისთვის და ეს უნდა დავამტკიცოთ, მაგრამ როგორც აირჩია ამ რეჟიმმა, რომ ჯობია ავაფეთქოთ საღტრისი და იმით ფული გავაკეთოთ და ოქრო მოვიპოვოთ და გავყიდოთ და რაღაცები, ვიდრე იქ მუზეუმი და ვიდრე იქ დავამტკიცოთ, რომ საქართველოს რეალურად არის ასევე ოქროს და ოქროს წარმოების ერთ-ერთი აკვანი და იქ ყოფილიყო ტურისტებისთვის საინტერესო ადგილი,
და ღვინის მუზეუმი თბილისში იქნება და იყო ასეთი გეგმები ძალიან საინტერესო ტურისტული ადგილი ამათ ურჩევნიათ რომ გაყიდონ ფული გააკეთონ და არაფერი აღარ დარჩეს და ტურისტები ჩამოვიდნენ ქვეყანაში ძირითადად იმისთვის რომ ხინკალი ჭამონ ლალი ბერუჩაშვილის შეკითხვა დასრულდა ხალხის დახმარების ევროპული და ამერიკული პროგრამები და ხალხი დარჩა სოფლის მეურნეობის განვითარების სააგენტოს ამარა. ხალხის ნაცვლად კი მაკ ასათიანი და ოცნების შემომწირველები იღებენ იმ შეღავათიან სესხებს, რომლებზეც ხელი აღარ მიუწვდებათ სოფლის მოსახლეობას, ჩვეულებრივ ხალხს. საუბარია აგროსესხზე. რა უნდა ვქნათ? როგორ უნდა ვიმოქმედოთ? როგორ უნდა იმოქმედოთ და ეს რეჟიმი უნდა შევცვალოთ. იმიტომ რომ სანამ ესენი იქნებიან, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, მათი სამოქმედო პრინციპი არის ფული, მაგრამ ფული მათთვის პიროვნულად. ანუ მაკა ასათიანი, რომელიც არის დაკავშირებული, მისი ქმარი დაკავშირებული პირდაპირ პუტინთან და რუსეთთან და არიან ბენზინის ბიზნესში და ყულევში მათი ინტერესები არის და მილიონებს ფლობენ, ამათთვის არის თურმე საჭირო აგროსესხი. და ასე შემდეგ დეპუტატები, რომლებიც აღარ უნდა იყვნენ არანაირ ბიზნესში, ესენიც სარგებლობენ ამ სესხებით. აღარ მახსოვს ვინ არის პაპაშვილი, ივანიშვილის ძმა და მისი დეიდაშვილმაც მიიღეს თავის დროზე ამ აგროსესხების ნაწილი. ქართული ოცნების მხარდამჭერები და ასეთი ბევრი, მაგრამ ჩვეულებრივი ადამიანები, აი ვინც არიან ჩვეულებრივი რიგითი მოქალაქეები, მაინტერესებს ერთი მომწერეთ აქა, ვინ მიიღო ბოლო პერიოდში აგროსესხი და რისთვის და გვეცოდინება, ვის სარგებლობს. ასევე გადაიქცა, აწარმოეს საქართველოს, გადაიქცა იმ ადამიანების თვის, ვინც არიან უკვე თანამდებობებზე, პარლამენტში და ასე შემდეგ და არა ჩვეულებრივი ადამიანებისთვის. მათთვის აღარაფერი აღარ არის. არც ჩვენი პარტნიორების პროგრამები, რომელიც ძალიან ეხმარებოდა სოფლ მეურნეობას, არც ჩვენივე ქვეყნის ის პროგრამები, რომლებიც პრინციპში შეიქმნა იმისთვის, სწორედ რომ დახმარებოდა ჩვენ ქვეყნის მოსახლეობას და გაჭირვებულ მოსახლეობას. ქალბატონო სალომე, როდის გვეწვევით კახეთში? პირადად მე გეპატიჟებით და თან შემპირდით, რომ გვეწვევდით, ასე გწერს და შეიძლება მომავალ კვირას. დიდი სიამოვნებით კახეთში ყოველთვის და ყველგან. ჩემი დიდი სიამოვნება არის, როცა შემიძლია გავიდე სწორედ თბილისიდან. და ყოველთვის ძალიან დიდი ახალი ენერგიის მომცემი. ასე რომ დიდი მადლობა. ნანი ჩიქოვანი ლომინეიშვილი გწერთ, როდესაც პრეზიდენტი იყავით, მაშინ რატომ არ მართავდით კითხვა-პასუხის ამ საღამოებს? ძალიან მაინტერესებს. იმიტომ რომ ცოტა უფრო დაკავებული ვიყავი, მაგრამ ასევე იმიტომ რომ არსებობდა სპეციალური სამსახური. დღეს ყველაფერი პრაქტიკულად შემზე არის დამოკიდებული, მაშინ არსებობდა სამსახური, რომელიც სწორედ პირდაპირ არა მხოლოდ პასუხობდა კითხვებს და არამედ ღებულობდა ადამიანებს მუდმივ რეჟიმში და ეს ყველა მიცოდა და ძალიან ბევრი გწერდა, რეკავდა და მოდიოდა კიდევაც. რამდენი ენა იცით და რამდენი ენაზე შეგიძლიათ საუბარი? რუსულის გარდა ბევრი ენაზე, მაგრამ რომელი ბრენდის აქსესუარებს ხმარობთ? ძალიან ბევრი ქართული ბრენდი. იმ დღეს მეკეთა ყველამ შეამჩნია ჩვენ უცხოელ მეგობრებმაც შეამჩნიეს მარინა ნაცვლიშვილის სამკაული და საერთოდ ვიცვამ და ხმარობ ჩანთებს და აქსესუარებს აქაური
დიზაინერების, რომელიც ძალიან მომწონს, ეხლა არ ჩამოვთვლი, მაგრამ ჩვენ ვაპირებთ, რომ ასევე გადავიღოთ სპეციალური TikTok პატარა ვიდეო, რომ ვაჩვენოთ ყველაფერი, რაც არის რეალურად ჩემ გარდრობში ქართული დიზაინერებისგან. ასევე კითხვა შემოვიდა, როგორ ყავას სვამთ, რაზეც ვიდეო გვექნება პატარა TikTok-ზე. ხო, გაჩვენებთ, ეხლა ვერ მოგიყვებით, როგორ ყავას ვსვამა. დღეისათვის სულ ეს იყო ჩვენ ამოვწურეთ შეკითხვები. დიდი მადლობა. გმადლობთ.